გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და მოდი აბა ვნახოთ რა ჩავაცვათ აი ამ ულამაზეს წყვილებს. დღეს გვაქვს ესენი ვინ არიან, არ ვიცი, ანანასი და ბანანი, მარწყვები, მოცვები, მე მგონი მოცვი ხარ? მოცვი ხარ თუ მაყვალი? არ ვიცი. და თქვენ ვინ ხართ საერთოდ? სალათის ფოთლები? აზზე არა ვარ, აი ესეთი გაჩეჩილი, გაწეწილი თავი ვის შეიძლება ქონდეს? კივი? სალათის ფოთოლი? ვინ ხარ? მოკლედ არ ვიცი ვინები არიან. რადგან აი ამას მარწყვები ხატია, სავარაუდოდ აი ამათია ეს, მაგრამ აუცილებლად გამომიწერე რომ არ დამკარგო, რომ მეორე ნაწილში შევხედოთ როგორი აქტიურები ხართ 500 ლაიქის მერე. აა, მარტო ჩაცმაზე არ არის საუბარი თურმე. ანუ უბრალოდ რა შეეფერება ამ წყვილებს. ანანასი და ბანანი, რაღაცა ბანანი ემდურება, წადი აქედანო ეუბნება, ესე იგი ამისი წყვილი არ არის, სავარაუდოდ ანანასის წყვილი იქნება მეორე ანანასი. მოდი აქ. იეს და ნახეთ რა უქნა, შეხედეთ რა უქნა. აი რა კარგი ბიჭია. მერე ბეჭედი, ვის უნდა ბეჭედი ეხა? ყველას უნდა მე მგონი, ხო? რატომაც არ შეხედეთ რამხელა ბრილიანტი ადევს თავზე. ასე რომ აი ბეჭედი აი ამას. რა გატირებს, რატო ხარ? რატო ტირი ხარ შენ? შენ კიდე სავარაუდოდ აი ამას მოგცემ, რო შეიჭრა აი ეგ გაწეწილითმა თავზე. არა. მოკლედ, აი ეს ქვედა ორი გავაკეთეთ და გავაბედნიერეთ ორივე წყვილი და ზედა ორი არ მომწონს. ესე იგი რაღაც არასწორად გავაკეთეთ სავარაუდოდ აქ. მოკლედ 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილში შევხვდებით, აუცილებლად გამომიწერე რომ არ დამკარგო და იაქტიურეთ ძალიან ბევრი დროებით.